ახალციხის ხის თოჯინების თეატრში შესრულებული სარემონტო სამუშაოები სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიურომ დღეს შეისწავლა. თეატრის ადმინისტრაციამ რეაბილიტირებული შენობა სპეციალისტების დასკვნის საფუძველზე უნდა ჩაიბაროს. ŠPS Global House სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის მიცემული 5-თვიანი ვადა ამოეწურა. კომპანიამ უკვე დაასრულა ფასადის მოწყობა, გათბობის სისტემის მონტაჟი და სამღებრო სამუშაოები. შენობის რეაბილიტაციისთვის კულტურის სამინისტრომ 300,000 ლარი გამოყო. ფასადის სამუშაოები, შიგა სარემონტო სამუშაოები, სანტექნიკური სამუშაოები. შიგნით შეიცვალა ყველაფერი. წყლის სისტემაც გათბობა გაკეთდა, იატაკები მოეწყო, კედლები, ჭერი. ყინვებმაც ცოტა შეგვიშალეს ხელი, მაგრამ მაინც თავის დროზე მოვასწარი. სცენის გახმოვანების სისტემის და განათების მონტაჟისთვის სამხატვრო სკოლამ ტენდერი დღეს 29 მაისს 95,000 ლარზე გამოაცხადა. ადმინისტრაციაში ვარაუდობენ, რომ სცენის მოწყობას 2 თვე დასჭირდება. მის პარალელურად დარბაზში 200-მდე სკამის მონტაჟი დაიწყება. მეორად სავარძლებს თბილისის თოჯინების თეატრი გადასცემს. სოფიტების დაკიდვა, პროჟექტორები, მოძრავი მექანიზმი, ფარდა, არლეკინო, აი ქვედა კარებებიდან გამოსასვლელი ფარდები, ყველაფერი არის გასაკეთებელი. ცოტა რთული სამუშაოა, ძალიან ბევრი კაბელია გასაყვანი. თანამედროვე აპარატურას გვპირდებიან განათების, ეფექტების, გვექნება თოვლის აპარატი, ბოლის აპარატი, ნისლის აპარატი, ქარი, წვიმა. შენობა, რომელიც თოჯინების თეატრს 1994 წლიდან ეკავა ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილებით, 2012 წელს დაცალეს და ახალციხის ციხეში გადავიდნენ. პატარა სცენისა და დარბაზის გამო თეატრში ახლა მხოლოდ 14 სპექტაკლია აქტიური. ადმინისტრაცია იმედოვნებს, რომ გარემონტებულ შენობაში გადასვლის შემდეგ დანარჩენი სპექტაკლების აღდგენას შეძლებენ. დეკორაციის დიდი ნაწილი ამ დრომდე სამუსიკო სკოლის 3 ოთახშია დასაწყობებული. სათავსოების საკითხი გადაუჭრელი რჩება გარემონტებულ შენობაში გადასვლის შემდეგ. სათავსოების პრობლემა ყოველთვის ქონდა და ისე რჩება. რაც დეკორაცია გვაქვს, ეგ ნელ-ნელა სადმე უნდა განვათავსოთ. ვეძებთ ახლა ერთი ორ ადგილ გამონახული გვაქვს. ზოგს აქ კიბის ქვეშ სახელოსნოში შევიტან, ზოგს უკან ერთ პატარა ოთახი გვაქვს. თოჯინების თეატრი ახალციხეში 1981 წელს დაარსდა. მას შემდეგ პატარა მაყურებლისთვის ყოველწლიურად რამდენიმე სპექტაკლს დგამენ. ადმინისტრაცია იმედოვნებს, რომ ახალ სეზონს გარემონტებულ შენობაში პრემიერით გახსნიან. დასის სპექტაკლს იავნანამ რა ჰქმნა სექტემბრისთვის ამზადებს.